Რუსეთის რუსული Lena Hoștari este să scrie bine rusetele, ne riscăva. Ești în fața zahian, rusetumes. Da, avit scrieva, trom, mati, martvelo, bistros, heli supleva, opni zdros, clasicul, dragi bit, rusuli metode bit, imartevoda, ce ni sahem si poda, mati beladi, ara Europas, ara met singapurizacija sirčevda. Nemgoni guaxos este troho, rom, esa, ce ni sahemate bis, formula, modeli, ara sinambele și iskargata snobiere, da rom, euro ca și riske, mima valigza, sakartolo si ciacete liho. Vinai dan tarat ganat, is regimi, რომელსაც წარმოადგენდა მიშიკო სააკაშვილი, ევროპული სტანდარტებისათვის აბსოლუტურ მიუღებლობაში მოდიოდა. Რითი ვიყავით, ჩვენ მოწინავე ადგილს რითი ვიყავით? Პირველი იმით, რომ საქართველოსთან სტრასბურგში ყველაზე მეტი სარჩელი გზავნებოდა ყოფილი პოსტსაბჭოთა სივრციდან. Დიახ, ამაში, რა თქმა უნდა, ევროპას ვაოცებდით. Human Rights Watch-ის ყოველწლიურ ანგარიში, რა თქმა უნდა, იქაც მოწინავე ადგილს ვიყავებდით და პირდაპირ ისიც საუბრობდნენ, რომ საქართველოში არის უბრალოდ диктатура. Диктатура, რომელიც გამოვლინებულია ყველა უხეშ ფორმაში. Საუბარი იყო ბიზნესის რეკეტზე. Ახაც მოწინავე ადგილას ვიყავით. Მედიის ტოტალურ კონტროლზე, პატიმრების, ნუ, გაუგონარწამებებზე. Ბიზნესი რომ მთლიანად მიშიკო სააკაშვილის აი ამ კლანს ჰქონდა ჩაბარებული, ნუ ამაზე მე მგონი ორი აზრი არ არსებობს. Სხვათაშორის, ესეთი ხერხემალი ყავდა თან ივანე მერაბიშვილი. Რომელმაც პრემიერ მინისტრის პოსტიც კი ჩაიბარა, მაგრამ ნუ შესაძლოა მინისტრების დროს განაცხადა შემდეგი რამ. Რუსულ ტელეკომპანიას მიცა ეს ინტერვიუ, რომ ევროპელებს მაინც და მაინც არ უნდა დაუჭეროთ. ევროპა არ არის ჩვენი გზა და ჩვენი ხსნა. არა, ამა დავიწყოთ, ამათ აღარ ახსოვთ. Უბრალოდ ადამიანი რო დაფიქრდეს, თუ კი მართლა ეს ხელისუფლება არის რუსული. 2012 წლის შემდეგ როგორ გახდა შესაძლებელი საქართველოს ევროპასთან ასეთი დაახლოვება? უვიზო მიმოსვლის მიღება, სავაჭრო ურთიერთობების გაღრმავება, მათ შორის აი ამ სტატუსის მიღება, ეს როგორ გახდა შესაძლებელი მხოლოდ ამხოლოდ 2012 წლის შემდეგ? Და რატომ იყო ეს შეუძლებელი 2012 წლამდე? ადამიანთა ჯგუფი, ვინც ხელისუფლებაში იყო, აი ეს კასტა, ვინც სხვას უწოდებს რუს, აბსოლუტურად ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყნის უმსხვილესი ენერგეტიკული კვანძები რუსეთის ხელში აღმოჩენილიყო. ამასთანავე აი ეს მართლა რუსეთუმეები და რუსეთის საქმის გამკეთებლები არიან იმ პარტიის წევრები, ვისაც ხელი აქვს მოწერილი ჩვენ დასამწუხაროდ მტრულად ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ რეზოლუციაში, სადაც ევროსაბჭოს რეზოლუციაში, სადაც თეთრზე შავად წერია, რომ თურმე საქართველომ დაბომბა და არაპროპორციული ძალა გამოიყენა ცხინვალის მისადგომებთან. ამაზე აქვს აი ამათ ხელი მოწერილი. Ეს ვინები არიან ისინი? შესაძლოა ბევრს არ გახსოვდეთ, 2012 წელს საქართველოს ჰქონდა უნიკალური შანსი, რომ გვევაჭრა, სწორედ გვევაჭრა ჩვენი სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე. Აი, როდესაც რუსეთს სურდა გაწევრიანება მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში, ეს მათთვის სასიცოცხლოს მნიშვნელოვანი გზა იყო. Და ჩვენ გვეკავა მაშინ უძლიერესი კოზირი ვეტოს სახით. თუ კი რუსეთი არ შეასრულებდა ჩვენს პირობებს, ჩვენ რა თქმა უნდა რუსეთს დავბლოკავდით. Რა მოხდა გახსოვთ? გაუწვა სააკაშვილი და მხარი დაუჭირა ოკუპანტ რუსეთს 2012 წელს მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში გასაწევრიანებლად. აი ესენი სხვას უწოდებენ რუსს. რა მივიღეთ სანაცვლოდ? რაც არაფერი. გაუგებარი ხელშეკრულება, გაუგებარი ჯგუფი, რომელიც თურმე უნდა დამდგარიყო და გაეკონტროლებინა როკის გვირაბზე შემოსული ტვირთები და უბრალოდ აორთქლა ყველა და ყველაფერი. ამათ პასუხი არ უგიათ ამ ყველაფერზე. კოდორსაც რომ ზემო აფხაზეთი დაარქვეს და მერე ლანგრით მილიონობით დოლარის შეიარაღება გადასცეს, არც ამაზე არ უგიათ პასუხი. არც იმაზე, რომ რატომღაც 2008 წლის ოკუპაციის შემდეგ საქართველოს ევროკავშირის და ნატოს წევრი სახელმწიფოების, მათ შორის საფრანგეთის მიერ ემბარგო დაუწესდა. Მე მგონი არც ეს არ ახსოვთ, რომ ჩვენთვის მოცემული იარაღი და შეიარაღება კეზერაშვილების ხელით დასანქცირებულ ირანში აღმოჩნდა. Და ვიზარალეთ ჩვენ. Ხო, როდესაც საუბრობენ ესენი რუსულზე, სწორედ თქვენი ყავით ყველაზე დიდი და ხართ ყველაზე დიდი რუსეთუმეები ჩვენს ქვეყანაში, ვინც ყველაფერს აკეთებს საქმით და არა ამ რაღაცა დემაგოგიით, არა, საქმით და ვისაც გაკეთებულია ყველაფერი, რომ აი რუსეთისთვის პირდაპირი უხეში
ამ სიტყვის მნიშვნელობით გაეპრავებინა. ცოცავი ოკუპაციის თან ავტორების თქვენ ხართ და ის ვივამეჩი რო კოტრიალობს. ასე რომ რაღაცა რუსებს მოეწევთ. სარგეში დადექით და საკუთართავს კითხეთ. რამდენად რუსეთუმეები ხართ და რუსეთის პოლიტიკის გამტარებლები საქართველოში. ასე რომ სანამ თქვენ იტყვით რომ თურმე ევროპა გინდათ, უბრალოდ უნდა გაიხსენოთ თქვენი განბლილი გზა და თქვენი ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდი. ნახვამდის მეგობრებო.